12 წლის გვანცა ნამდვილი მოდელივით მოაბიჯებს წითელ ხალიჩაზე. ის საკმაოდ თავდაჯერებული გოგონაა. ვნახოთ, რას მოუტანს მას ხასიათის ესთვისება. მე მქვია გვანცა ნიკორაძე, ვარ 12 წლის, ცხოვრობ ქალაქ თბილისში. ჩემ ოჯახში არის დედა, მამა, და ჰყავს პატარა ძაღლი პუტელი. მღერი როგორც სოლო პარტიას, ასევე გუნდში მღერი პირველ ხმას. თურქეთში ვარ ნამყოფი, გასტროლებზე შეიძლება ასე ვთქვათ. ჩამოვიტანეთ გრან-პრი ავიღე, ძალიან ბევრ თეატრში ვარ გამოსული გუნდთან ერთად, ამიღია პირველი ადგილი და გრან-პრი ასე. არიშო ცხოვრობდი 5-6 წლის რომ ვიყავი, იქ ცხოვრობდი, შემდეგ ჩამოვედი საქართველოში, თბილისში, აქ დაიწყე სწავლა მომავალ სკოლაში და მე შემდეგ ისე ამ სკოლაში განვაგრძობ სწავლას. ცურვაზე დავდივარ ოლიმპიკში, უკვე 3 წელია ვცურავ და ვცდილობ რომ კარგად შევითავსო ეს. ცოტა მიჭირს სიღრმე, ცოტა წყლის შიში მაქვს, მაგრამ ყველანაირად ვცდილობ რომ დავძლიო შიში და მეც გავკეთო. ავიდან როცა არ დამიკავშირდნენ, გული არ დამწყდა, იმიტომ რომ ვიცოდი რომ სხვა ძალიან დიდი კონკურენცია იქნებოდა, ძალიან ბევრი კარგი ბავშვი არის ჩემს გარდა. Ну, всё так вот, а გადამეწურა ყველაფერი რომ ვეღარ გადავედი, მაგრამ წინა დღით გავიგე რომ თურმე გადავედი, ძალიან გამიხარდა, აჟიტირებული ვიყავი და ძალიან ბედნიერი ვიყავი, რაც გავიგე ეს ამბავი. ეხა ყველანაირად მომემზადები, ყველაფერს ჩავაგზავნე სიმღერაში და შევეცდები რომ ბრმა კასტინგზე გამოვიდე კარგად და შემდეგ ტურშიც გადავიდე. დარწმუნებული ვარ რომ შემობრუნდებიან, რომ შემობრუნდებიან. მე მგონია რომ შემობრუნდებიან. ძალიან გაუხარდებათ ორმაგად, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი გოგო დახტევათ სცენაზე. ამიტომ მოეშვი ნუნერვიულო ყველაფერი კარგად იქნება. მას მოსახდენია მაინც მოხდე. მზად ხარ, წავედით. რა ნიჭიერი ხარ, არაჩვეულებრივად ვღერი და ძალიან მაგარი გოგო ხარ, ძალიან მომეწონე. მე შენ ძალიან ჭირდები, ძალიან მინდა რომ ჩემთან იყო, იმიტომ რომ ჯერ ის ერთი არაჩვეულებრივი ხმა გაქვს, კარგად მღერი, შინაგანი კარგი მუხტი გაქვს და რა თქმა უნდა ძალიან ლამაზი ხარ და არ დაუჯერო ეხლა ეს თუ გეტყვით რომ მე გავიმარჯვიო, იმიტომ რომ ესე არის. ეგ ეგრე უნებოდა ყველა. ასე უნებოდა, მაგრამ ნუ ეხლა აღარ იქნებდა. მოდი ჩემთან მოდი და ნახე როგორ შემიძლია კარგად მუშაობა შენთან. მე ავირჩი. ეს არ შეგეშინდა. აბა. აურაცნები. მოდი. აი, სათ. კარგად იყავით. აი, ჩემთან.
სათუკად გამონებით. ძალიან მაგარი ხარ. გილოცავ, ძალიან მაგარი ყავი. მოდი მეც მოგილოცო. ძალიან მაგარი ხარ, რა შემიძლია თქვა. აქ ისეთი ამბავი იყო, თვითონაც კარგად იცი. ძალიან კარგად დაიწყე, კარგად დაამთავრე სიმღერა, შემოტრიალდა. სამივე მწვრთნელი. წარმატებებს გისურვებ ყველას. ჩვენი არის მეგობრები ხავს, რომლებიც ველში გიდგანან და ცოტა ხანში გინახავთ. საკმაოდ რთული სიმღერა შეასრულა და მომეწონა ფრაზები ქონდა რაღაც 1-2 ისეთი დავიჭირე, რატომაც მე მოუბრუნდით, ან სამივე მოუბრუნდით და სამივე როცა მოუბრუნდები, უკვე ალბათ ეს სერიოზული, უკვე მიდის ჩვენ შორის სერიოზული კონკურენცია, თუ ვინ შეძლებს ბავშვის წაყვანას. არაჩვეულებრივი გოგოა პრინციპში, რა შემიძლია ვთქვა, სამივე მოუტრიალდით და წარმატებებს უსურვებ დათოს გუნდში. ეს არისო ისეთი სიმღერა, რომ სამივე მოატრიალო. მე რო შემოატრიალებ ამ სამივეს და თავი მოაწონა ესე შენი გარეგნობით და აი ესეთი ერთობლიობა, სინთეზი, მიქსი, ნიჭიერების და ვიზუა, აი ამას ეძებენ საერთოდ პროდიუსერები თემსოფლიოში.